კიდევ ერთი ეპიცენტრი ხანძრის არის აჭარა და შავნობა და სმთა, სადაც ხულოში ვერტფრენი უკვე გამოჩნდა, თუმცა მფრინავები ჯერ ვითარება შეისწავლიან და ოპერაცია შემდეგ დაგეგმავენ. ამ წუთებში ადგილზე 4 ღია კერაა, მეხანძრეები კი მუშაობას მხოლოდ 3-თან ახერხებენ. მეოთხე კერასთან მისვლა განსაკუთრებით რთული რელიეფის გამო ვერ ხერხდება. ადგილზე დიდი კვამლია და ცეცხლის ავარაუდოდ ბუჩქნარიდან ხეებზეა გადასული. ხანძარს 200-მდე მეხანძრე მაშველი მეტყევე და მოხალისე ებრძვის. ხილული 4 კერა გვაქვს სოფელ მეკეიძეებთან ახლოს, ზოგადად ამ დასახლებაში, თუმცა აქვე ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ადგილობრივი მოსახლეობა საფრთხე არ ემუქრება. 200-მდე ადამიანი უკვე გასული არის უშუალოდ ლოკაციების ადგილებთან. აქ მობილიზებულია რა თქმა უნდა სამაშველო სამსახურები, შინაგან საქმეთა სამინისტრო, სხვადასხვა ქვედანაყოფები, ასევე გარემოს დაცვის სამსახურები, მოკლედ მოსახლეობა, მთავრობა, ყველანი აქ ხართ. ძალიან რთული რელიეფია, ადგილზე მისვლა სატრანსპორტო საშუალებების შეუძლებელია, ხელით უნდა მოხდეს ამ ეტაპზე ჩაქრობა, არის მდინარე, საიდანაც შეიძლება წყალის აღება ამ ეტაპზე. დაახლოებით 2-3 საათში იქ ადგილზე ჯგუფები გაივლიან ამ დეტალებს. სავარაუდოდ აქ ძირითადად მოსახლეობა მოცზე დადის, მოცვის აკრეფად, საქონლის საბალახოა კიდე, ვერაფერს ვერ ვიტყვი წინ ცლებად, რისი ბრალულობა არის.